გამარჯობა. ეს ვიდეო არის Luxera Gift-ის პრეზენტაცია. და მოკლედ რომ გითხრა რა შვება ეს საიტი. მოკლედ ეს არის საჩუქრების მარკეტი, სადაც შენ შეგიძლია დარეგისტრირდე, გახსნე შენი მაღაზია 5 წუთში და დაამატო შენი სასაჩუქრე პროდუქტი. როდესაც მომხმარებელი შემოვა და მოძებნის კონკრეტულ საჩუქრს კონკრეტული ადამიანისთვის, იქნება ეს ხელით მოძებნა თუ უბრალოდ AI-ის მიხედვით მოძებნა, თან ბარემ განახებ როგორ მუშაობს ძებნა. დავუშვათ, ჩვენ ვეძებთ საჩუქარს ადამიანისთვის, რომელიც აი თუნდაც ეს პრომპტი, რომელიც წეღან მივეცივით, ეს წავდით ნახე, ვიცვეთ ეს პრომპტი. ნახე, ჩვენ პრომპტში არ გვიხსენებია, რომ ვეძებთ სარბენ ბილიკს, ვახსენეთ, რომ წონაზე აქვს ადამიანს პრობლემა და ჩვენმა ხელოვნურმა ინტელექტმა მოგვცა უკან აი ეს პროდუქტის არჩევანი. პროდუქტის გვერდი გამოიყურება აი ასე, ნახე, აქ იქნება შენი მაღაზია, შემდეგ აქ იქნება შენი სოციალური ლინკები და თუ მოეწონება ადამიანს შენი პროდუქტი, ადგება და პირდაპირ მოგვწევს რომელიმე სოციალურ ქსელში, რომელიც იქნება დამატებული აი აქ. მთავარი გვერდი გამოიყურება აი ასე. აქ გვაქვს კატეგორიები, სადაც დაამატებ შენთვის სასურველ ნივთებს. ასევე გვაქვს რჩეული მაღაზიები და ტრენდული საჩუქრები. შენი დამატებული საჩუქარი გამოჩნდება აი აქ. მოდი ახლა მე დავლოგინდები, ერთ წესს გავივლით და თან განახებ რა ხდება უშუალოდ მაღაზიის დეშბორდში. გვაქვს ორი ვარიანტი, შეგვიძლია გავაკეთოთ ანგარიში ელ-ფოსტით და პაროლით, თუმცა Google-ის ავტორიზაცია უფრო მარტივი არის და უმეტესობა მაინც გამოიყენებს Google-ს, ამიტომ განახებ Google-ის მაგალითზე. ძალიან მარტივია სტანდარტული პროცესი, როგორც აქამდე გამოგვიყენებია Google-ის სხვადასხვა საიტებზე შესვლისთვის. ახლა მე შევალ აი აქ. ჩვენი დეშბორდი გამოიყურება აი ასე, როდესაც ახალ აკაუნტს შექმნი, აქ არ იქნება არაფერი, იქნება ცარიელი და პირველ რაც უნდა ქნა არის ის, რომ გადახვიდე პარამეტრებში და შეავსო აი ეს გვერდი, რადგან ამ გვერდზე არის დამოკიდებული ძალიან ბევრი რაღაც. მოკლედ ლოგო და ქავერი მარტივია დაამატებ. მაღაზიის მისამართი აი ეს არის უშუალოდ აი ეს მისამართი, ნახე. სასურველი დააწერო შენი მაღაზიის სახელი. აი ეს არის, ეს ლინკი არის უშუალოდ აი ეს მაღაზიის მისამართი. მაღაზიის სახელს დააწერ, მოკლე აღწერა იქნება აი ეს არის მოკლე აღწერა. შესახებ არის აი ეს ნაწილი და სოციალური ლინკები. ტელეფონი და WhatsApp-ი სავალდებულოა, Instagram-ი, TikTok-ი და Facebook-ი ნებაყოფლობითია. როდესაც ამ ლინკებს დაამატებ საიტთან ერთად, ეს ყველაფერი გამოჩნდება აი აქ. ასეთ მდგომარეობაში. ქალაქის მითითება აუცილებელია, კი გვიწერი რომ არ არის სავალდებულო, მაგრამ აუცილებლად მომხმარებელმა იცოდეს რომელ ქალაქშია შენი მაღაზია. და პრომო ვიდეო, ეს შეიძლება იყოს YouTube-დან წამოღებული ვიდეო, ან შეიძლება იყოს vimeo.com-ზე დატვირთული ვიდეო, რომელიც ასევე არის YouTube-ის მსგავსი პლატფორმა. მოდი ჯერ Vimeo-ს განახებ, როგორ ხდება აქედან ვიდეოს დატვირთვა. აქ შემოხვალ ჩვეულებრივად account-ს გავაკეთებ და აჭერ ნებისმიერ ვიდეოს, რომელსაც დატვირთავ და გაძლევს აი ამ ლინკს, ნახე, აი ამ ლინკს მე დააკოპირებ. ისევ გადმოხვალ აი აქ და ჩასვავ აი ამ ნაწილში. შემდეგ შეინახავ და ეს ვიდეო, რომელსაც აქ ჩასვავ, გამოჩნდება აი აქ. ეს შეიძლება იყოს შენი მაღაზიის პრომო ვიდეო, ან ერთ-ერთი შენი პროდუქტის რეკლამა, თუმცა სასურველია რომ ეს იყოს მაღაზიის ვიდეო, სადაც ესაუბრები მომხმარებელს თუ რა მაღაზია გაქვს, რას ყიდი და მოკლედ ამ ვიდეოს მთავარი იდეა არის ის, რომ მომხმარებელმა გაიჩინოს ნდობა შენს მიმართ, ანუ მომხმარებელი გენდოს. ამის შემდეგ, როდესაც ამ ყველაფერს შეინახავ, გადახვალ ჩემს საჩუქრებში და დაამატებ საჩუქარს. აქვე გვაქვს ანალიტიკა, სადაც გამოჩნდება კლიკები და სხვადასხვა ანალიტიკისთვის აუცილებელი ციფრები, რომ მოახდინო შენი პროდუქტების ანალიტიკა და მიხვდე რომელ პროდუქტს აქვს მეტი ნახვა და რომელს ნაკლები, რა შეცვალო და როგორ. და მოდი ახლა განახებ საჩუქრის მაგალითს. ესეც გავხსნათ ბარემ, რომ მარტივად ნახო. და ეხლა დავუწევი რედაქტირებას, ნახე. აქ ტვირთავ ფოტოებს, შეგიძლია ატვირთო მაქსიმუმ 10 ფოტო. აქ ვსვავ Vimeo-ს ლინკს, როგორც განახე, ან Vimeo-ს ლინკს ჩასვავ აი აქედან, ან უბრალო YouTube-ის ვიდეოს ჩასვავ, რომელიც იქნება უშუალოდ აი ამ გვერდზე განთავსებული პროდუქტის ვიდეო. შეგიძლია გააკეთო ყველა პროდუქტზე, რომელზეც მოგინდება. ჩართავ და იქნება დამატებული ვიდეო. აი ეს ლინკები, რომელიც აქ განახე,. აი ამ გვერდზე რო განახე, ნახე, ყველა პროდუქტს აქვე მოყვება ეს ლინკები, რომ მოხმარებელს თუ მოეწონება შენი პროდუქტი, მარტივად მოგვიწეროს, სადაც მისთვის მოსახერხებელი იქნება. მაგალითად აქვს ვიდეოს თუ გინდა, ეს აუცილებელი არ არის, შეგიძლია მარტო ფოტოები ატვირთო. შემდეგ სათაური, სათაურში შესაძლოა რომ მაქსიმალურად დეტალურად დაწერო პროდუქტის შესახებ აღწერა, იმიტომ რომ ჩვენი AI იყენებს სათაურს და აღწერას იმისთვის, რომ გასცეს რეკომენდაციები, შემდეგ აქ წერ ფასს, მარაგს, ფასდაკლებას თუ გაქვს, რა იყო ორიგინალი ფასი და მნიშვნელოვანია კატეგორიები აარჩიო სწორად. თითქმის ყველა კატეგორია გვაქვს საიტზე, რომელიც შეიძლება არსებობდეს საჩუქრების თემასთან დაკავშირებით, თუმცა თუ რომელიმე არ გვექნება მოგვწერ მეილზე და ჩვენ დავამატებთ მაქსიმუმ ერთ საათში შუალედში. აქვე კატეგორიებიც აქვე არის და აღწერაც არის მნიშვნელოვანი. ეს არის და ეს როდესაც ამ პროდუქტს დავამატებ, ხო, ერთი რაღაც გამომრჩა, ნახე, თუ დავუშვათ შენ გაქვს ფეხსაცმელების მაღაზია და გაქვს ერთი მოდელის დავუშვათ სამი ფერი და გინდა რომ დავამატო სამივე ფერზე სხვადასხვა ვარიანტები. დააწვები ამას, აქ ატვირთავ კონკრეტული ფერის ფოტოს, სათაურად დააწერ ფერს, აღწერაში დააწერ, რავი, რა ზომები გაქვს, როგორ გაქვს და ეს დამატება ცალკე ვარიანტად აი ამ გვერდზე, აი აქ გამოჩნდება ვარიანტები და იქიდან აირჩევს მომხმარებელი უფრო მარტივად ნახავს რა არის. ეს არის მთავარი მიზანი ამ ვარიანტების. ეს არის და ეს ძალიან მარტივია საიტის გამოყენება, ტელეფონზეც იდეალურად ის ყველაფერი და მარტივად გამოიყენებ ყველაფერს. და ერთადერთი ის თქმაც მინდა, ნახე, რეკლამის პაკეტები. თავიდან ეს ყველაფერი არის უფასო, რამდენიმე თვე იქნება უფასო. როდესაც ჩვენი საიტი ძალიან გაიზრდება და საიტზე იქნება ათასობით მაღაზია, შემდეგ შენ შეძლებ რომ გაუშვა ფასიანი რეკლამა. და ეხლა რა სხვაობები არის ამ ფასიან რეკლამებში, ნახე. ეს პაკეტი დაარეკლამებს უშუალოდ ერთ პროდუქტს, რომელიც გამოჩნდება აი აქ მთავარ გვერდზე. ეხლავე განახებ ორი წამით. აი აქ დარეკლამებული ეს პროდუქტი გამოჩნდება აი ამ ნაწილში. და იდენტური არის აი ესეც, ოღონდ აქ შეგიძლია დაამატო ხუთი პროდუქტი და პლუს უფრო მეტი ფუნქციონალი გაქვს რეკლამის ტიპის VIP პაკეტში, რაც არის პრიორიტეტი AI-ის ძებნის დროს. ანუ დავუშვათ თუ საიტზე გვაქვს 100 ფეხსაცმელი და მომხმარებელს ჭირდება კონკრეტული ფეხსაცმელი და შენ ყავს 10 კონკურენტი ამ კონკრეტულ ფეხსაცმელზე, შენ პროდუქტს შეთავაზებს AI მომხმარებელს პირველს. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ რავი, ბოლოს შეთავაზებს, შეიძლება მანამდე სხვისი მოეწონოს და სხვისი პროდუქტი იყიდოს მომხმარებელმა. ამიტომ აი ამ VIP პაკეტს ძალიან ბევრი უპირატესობა აქვს. თავიდან შენ VIP პაკეტი გაქვს ავტომატურად ჩართული, რამდენიმე თვე იქნება ჩართული. როდესაც გადავალთ რეალურ რეკლამაზე და ანუ ეს ყველაფერი გახდება ფასიანი, შემდეგ ჩვენ ამ ყველაფერზე ინფორმაციას მოგაწოდებთ, ავტომატურად არაფრის გადახდა არ ხდება, ყველაფერი ხდება ხელით, ან შენ აქ უნდა შეიყვანო შენი ბარათის მონაცემები, თუ გინდა რომ რეკლამა გააქტიურო, რაც თავიდან არ იქნება საჭირო. მოკლედ ეს არის რამდენიმე თვის შემდეგი გეგმა. ამ ეტაპზე საიტზე ყველაფერი არის უფასო, ამიტომ სანამ ყველაფერი არის უფასო, გამოიყენე ეს შანსი და გახსენი მაღაზია რაც შეიძლება მალე, იმისთვის რომ მალე მიიღო ის უპირატესობები, რაც საიტზე გვაქვს და პლუს ჩვენი ინტელექტი, რომელიც საიტზე გვაქვს შენებული, უპირატესობას ანიჭებს იმ მაღაზიებს, რომლებიც საიტზე დარეგისტრირდა ადრე, ანუ რაც უფრო ძველია მაღაზია, უფრო დიდი პრიორიტეტი აქვს AI-ის რეკომენდაციების დროს. ამიტომ დრო არ დაკარგო, გადმოდი, უკვე განახე როგორი მარტივია მაღაზიის დარეგისტრირება საიტზე, გახსენი მაღაზია, დაამატე შენი პროდუქტები. იდეაში ნახე, შენ რეკლამის ყიდვა არც დაგჭირდება, გვაქვს უფასო ვერსიაც, ანუ სამუდამოდ უფასო იქნება, უბრალოდ ჩვენ გვაქვს ფასიანი პაკეტებიც თუ დაგჭირდება მისთვის, რომ საიტმა ფუნქციონირება შეძლოს და თავის ხარჯები რაც აქვს საიტს და ბიზნესს, მარკეტინგი იქნება თუ სხვა რაღაც იქნება, მოკლედ ამის მიზანი არის ის, რომ ჩვენი ხარჯები დავფაროთ. შენ შეგიძლია გამოიყენო საიტი სამუდამოდ უფასოდ, ეს შენი არჩევანია, გინდა თუ არა რეკლამა. იდეაში, რა ფინანსებსაც შენ რეკლამაში დახარჯავ Facebook-ზე, ამაზე ბევრად მეტი იქნება. და შენ გირჩევნია რომ დავუშვათ VIP პაკეტი იყიდო, ჩვენ ფასიან პლანზე გადავალთ და ჩვენ პირდაპირ მოგიყვანთ კლიენტებს შენ სოციალურ ქსელებში. ანუ იმის ნაცვლად რომ რეკლამები ტესტო Facebook-ზე, რისი ალბათობა ძალიან დიდი არის რომ არ იმუშაოს, იმიტომ რომ ყოველდღე იცვლება Facebook-ის ალგორითმი და მსგავსი დეტალები, ერთხელ თვეში ერთხელ იყიდი აი ამ პაკეტს და ყველაფერი იქნება უფასო. ჩვენ მოგიყვანთ ხალხს შენ სოციალურ ქსელებში, ისეთ ხალხს, რომელსაც უკვე ჭირდება შენი პროდუქტი და აქვს ინფორმაცია. ეს არის ამ საიტის მთავარი იდეა, მუღამი და გეგმა. ახლა შენ უნდა შემოხვიდე ამ საიტზე, გახსნა შენი მაღაზია, დაამატო პროდუქტი. თუ რამეს ვერ გაიგებ, მოგვწერ, დავტოვებ აღწერაში ჩემ სოციალურ ქსელებს და მომწერ და მე დაგეხმარები. და გისურვებ წარმატებებს. ეს არის და ეს.